ჩვენს არ იქ იმდება ამ კომისია მუშაობა ჯობი გამოაკდა ჯობი დაემატა ფუტბოლი ხო ამიტომ თემების მიხედვით ამ ნახოთ ეხლა მონიტორინგის მიერ დადგენილია 37-დან ამოვარდა 8 ოჯახი დაემატა 9 და ფინალში გახდა 38 ოჯახი ქულაც ძალიან დაბალია საათ 11000-ამდე განკარგულების თანახმად შეიქმნა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების შემსწავლელი სამთავრობო კომისია. ადგილზე გასვლით ქედის მუნიციპალიტეტში მოვინახულეთ 37 სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახი. გამომდინარე აქედან გეოლოგთან შეთანხმებით 37 ოჯახიდან სავარაუდოდ მიზანშეწონილად ჩავთვალეთ 8 ოჯახი ამოგვიღო ამ სიებიდან, ვინაიდან არ ფიქსირდებოდა გეოლოგიური პროცესები და უფრო იყო სიძველე და უფრო დამიტოებული საცხოვრებელი ფართები, რომლებიც არ სარგებლობდნენ და სხვაგან გააჩნდათ საცხოვრებელი სახლი და დაემატა 9 სტიქის შედეგად დაზარალებული ოჯახი. სამთავრობო კომისია, რომელიც განკარგულებით შეიქმნა, ეს კვირა მუშაობდა მთლიანად იმ პირველ მეორე კატეგორიის ოჯახებს სწავლობდა, რომელიც მეწყერის შედეგად დაზიანებული იყო სახლი. მთლიანად 37 ოჯახი იყო ამ პირველ მეორე კატეგორიაში, ადგილზე მისთვის შეისწავლეს, აქედან გარკვეულწილად 7 ოჯახი ამოვარდა და 8 დაემატა, აი მათი კომისიის გადაწყვეტილებით. Ну ეს ამასთან შეთანხმებით ფაქტიურად მოვიწვიეთ დღეს წმუნებულები, ერთად გავიარეთ ის შავი მასალები, რომ ჩვენი წინადადება როგორი იყო ამის შესახებ. საბოლოო გადაწყვეტილებას ალბათ კომისია კიდე შეიკრიბება და საბოლოო დასკვნას დადებს, იმიტომ ერთი ორი საკითხი კიდე გადასაწყვეტია, რომელიც უნდა გადაწყდეს სამთავრობო კომისიაზე. გამომდინარე აქედან, ნუ შედეგი ძალიან კმაყოფილი ვარ. ფაქტიურად უკვე დასასრულს მიუახლოვდა სოციალური სახლი, გარემონტებულია. ალბათ კომისიის საბოლოო დასკვნის შემდეგ მოხდება საბოლოო გადაწყვეტილება, თუ მოსახლეობა როდის შევა თავიანთ საკუთარ ბინე. უკვე სამი დღეა კომისია მუშაობს, სამთავრობო კომისია. სხვადასხვა უწყებებიდან ჩართული არიან ამ კომისიებში გეოლოგიური სამსახურებიც. ჩემს თემში კონკრეტულად 11 ოჯახი დაკმაყოფილი და ამჟამად თუ რამე არ შეიცვალა 11 ოჯახია. რა კატეგორიისაა? პირველი, მეორე კატეგორია ამ ჩამონათვალში. ხო და ერთი ოჯახი ფინანსურად გაეწევა, ერთ ოჯახს დახმარება, ამასაც კომისია გადაწყვეტს. ის კატეგორია მიიღებს ბინას, ვისაც ნამდვილად ეკუთვნის. ნამდვილად 12 წელი აქვს ცხოვრობ ასეთ ნანგრევებში, რასაც ქვია და ახლა კომისიის გადაწყვეტილებით მიწევს ბინა რაიონულ საავადმყოფოში და დიდი მადლობელი ვარ, ასე კარგად მოქმედებენ ეს ჩვენი რაიონული გამგეობა.